მოგესალმებით მეგობრებო. ჩავხედოთ კომენტარებს ცოტნე. არის ახალი წელი, არ არის ჯერ, მაგრამ ბევრიც არ უკლია და სანამ ჩვენი მასპინძლები დაიწყებენ საუბარს, მანამდე მე ვილაპარაკებ რაღაც სისულელეებს, რაც ალბათ არ გაინტერესებთ და ოდესმე როდესაც ამოძვრებიან ტელეფონებიდან და ლეპტოპებიდან ხალხი, ეხლა ამოძვრები და დაიწყებენ საუბარს ოდესმე ალბათ იმედი მაქვს დიდი. არა, შენზე დიდ ტრაკიანი ბიჭო თქვა შენზე მეტად. მაიცა. ბიჭო, ორივე ხართ გადაცემის წამყვანები, შეჩერდა. ისე რატო ლაპარაკობ თვითონ? შენი გადაცემის მისვე ცხოვრებაში. შენი გადაცემის წამყვანი ხო არ ვარ, შენ ჩემმა წაიყვანე რა. გეგონება კამერა პირველად დაინახე შეჩერდა. ანუ წლებია. შენ ნანახი არ გაქვს სამართლი თორე. ა? სამართლი ნანახი არ გაქვს. ტიპი გეუბნება რომ მანდ ეგრე ვბოი. შუა გადაცემიდან ყავაზე გადის ხოლმე შეჩემა და პირველი სტუმარი ვინ ყავდა ხო? ხო არ გავიწევა პირველი სტუმარი ვინ ყავდა? უყურებს ტატო სირცხვილია. ბიჭო, სხვათა შორის იცი რა მაინტერესებს? არა. კნო. დიახ. მიკროფონი ეს არის? კი, გუნდზე. იხუიასიდე. არა, ეხა გააჩ. წლებია კამერა მოშვერილი შეჩემა და აი პროსტო ტიპები არა, ამ შუა შუა ჩაგიდო. შუა ლაპარაკში ვსებ. შუა ლაპარაკში მივხვდი რომ შუა ლაპარაკში მივხვდი რომ მიკროფონი სადაა? 20 წლია გამოცდილება. გუნდი, ეს მზეა თუ რა ანათებს იქ? რანაირად შუქი ეს? არ გეპატიება ძმაო, ანუ წელია. აბუგ. ნახე ეს ლაივის გამოცდილება არა აქვთ ამათ. ო, მართალია, მართალია. შენ პირდაპირ ეთერში მე დავიბადე პირდაპირ ეთერში. ხო, პრაქტიკულად. რო იბადებოდი მიღებდნენ. ხო და რა, 15 წელია ლაივში ვარ. გამოცდილება. მე ის მაინც ვიცი რომ რო დაიწყება გადაცემა უნდა ვთქვა რომ მადლობა ჩვენს წარდგენს ბეცონ სპორტს. კი ბატონო. ოჩა. შენ იცი ეგ? აი ტაში, აი იმან ისიც იცის რომ ტაში უნდა. ცოტნეს უკვე ისე აქვს, თვალები იქით აქეთ აქვს უკვე წასული აქ, იმიტომ რომ სამარელე ქონდათ ბიჭებს უკვე და სამსახურიდან კარგად სამსახურიდან მოვიდა და კარგად აქვს უკვე მიღებული ბიჭებს. კი გენაცვალე, რაზეა საუბარი? ბეცონ სპორტის გარდა, რა თქმა უნდა, ცოტნე მიირთმევს აგერ 5-დან 0-ს და 5-დან 0-ია ჩვენი. ბეცონ სპორტსაც მიირთმევს თუ? რო ეს იყო საშუალება. ბლენდერში რო ჩადიოდეს მაგას. რატო ამდენი ხანია კამერასთან ზიდავს ესე ეგეთ რაღაცები არ მოგეშლებოდეს თუ? ბეცონ სპორტის გარდა ცოტნე მიირთმევს 5-დან 0-ს და ესე ჩვენი სპონსორია თქო მაგის. რაღაც ეგ ანუ მან მძიმეებიც არსებობს წინადადებებში და ცოტა სხვანაირად. ჩვენი სპონსორი რომ ამბობს უხერხულად ხო არ გრძნობ ისა თავისუფლად ხო არ მგონია რომ ჩაგეზიარა რა. აჰა. ხუთიდან ყველაფერი. აი ლუდისა ასევე. ყველაფერი კარგად. ამბასადორი კაცი, ლუდისასი. ხო კარგად არიან ჩემი ლამაზები. და ამ ოთხეული შესანიშნავი ოთხეულიდან ბოლოს შემოსული, შემომატებული ჩვენს დიდ სპონსორების ოჯახში. TBC, რომელიც დღეს საბედნიეროდ ჩანს, იმიტომ წინა გადაცემაში მე მგონი კალაზირი თავი ეფარებოდა. ხო, შენი თავი როგორ ეფარებოდა? ეხა ჩემი შეიძლება, ხო? რო ვიჯექ მაგრამ ეს ვერძე გამოიწია რომ კალა არ მოეფაროს და მე მგონი უგარესად ეფარებოდა. აა. იმიტომ რომ ჩვენ ტელევიზორი არ ვიდგას წინ და მე რას მიკეთებს იქ? ლუკა არ უყურებს ფეხებზე კიდია. ხო.